არ დედიკო, კოკა-კოლას არ აქვს. დედიკო, უყურე zero sugar. მაგარია. უშაქროვაო? ხო. უშაქროვა იდე? რა ვიცოდი. ბანანი, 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 ბანანი. გამოვედით. მთელი დამაცად დედიკო, მთელი გარადოკი ფეხით შემოვიარეთ და წამოვედით კიდევ ფეხით ქალაქში. დედიკო, აი. კი, დედიკო, იქ დაჯექი შენ ადასთან და იმათთან და გადაგიღებ. მოვედით აქ. იქეთ აი მოპირდაპირე ქუჩაზე რო გადახვალ, იქეთ არის ბაღი, მაგრამ ვერ წავიდოდი, მშია, მე ძალიან ბანანი ვაყიდიე, მუხას დიდი ხანია ბანანი მინდოდა, ხილი. ასე წამოვიდით პირდაპირ სახლის ტანსაცმლით ძვირფასებო. მიესდა მას ბანანი. აი იქ გაიხსნაო ახალი, მე მგონი კაფეა, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ მაგრამ არ ვიცი თუ ჩაეტევა. ძალიან მაგარი არისო აქებენ და არ ვიცი, მე არ ყოფილვარ ჯერჯერობით. თუმცა აქ ძალიან სიმშვიდეა, ესენი მოუთიბიათ და მერე აიღებენ ალბათ. ძალიან კარგია. სისუფთავე არის. მოვდივარ, იმას გამოვაჩენ. მე ვფიქრობ, რომ სახლში ჯდომა მკლავს და მაგიტო მოკლედ არ ვიცი, ძალიან მშველის გარეთ ყოფნა. ვერ წარმოიდგენთ როგორ. აი და დადუქდა. ადა. Hello, დაგვაღამდა ხალხო. გოდესთვის კაი ვარჯიში გამოვიდა. მანქანას ხედავ ჩვენ უკან. თუ რაც ხაზს დავაბიჯე, არა. მოვედი ძვირფასებო. ფეხით. მე არა. ქალბატონს ეძინება. მომეცხე. სათვალეს დაკარგავ ეხა, ნახე? დავარდება ეხა სათვალე, გოგო. აი, დედიკო. მოქცე, მე მომაქვს. გეგა, შენც მოკიდე ძმას ხელი, დე? ესე დედი, ყოჩ. წინ წადი, დე? ხო, დედიკო. ასე დაგვაღამდა. სადღაც მე მგონი 9 საათამდე იქნება. აი, კარგი იყო. გამარჯობა. გაიხარეთ, მადლობა. წადი. ლობიანი, ეს გეგასია, კიდე უნდა გამოვაცხო. ეს ერთი, ესეც ერთი ერთი აგერ ტაფაზეა. ავიღებ ცოტა ხანში. გეგას ისე ჭირდება, იმიტომ რომ ბეიბია. ეს გოდესი. ჭერი. ეს მესამე. გამარჯობა ძვირფასებო, როგორ ხართ? ნუტირი. მოკლედ, ძვირფასებო, დღეს არის 11 რა მუხათრას თუ 12? 12 მაისი. დროს ხედავთ ეგერ 5:10 წუთია. ხო და მოკლედ საერთოდ არ ველოდებოდი ისე, შემეხმიანა ზინას ახლობელი ადამიანი და მუხა გავუშვი, მოვიდა, მომიტანა ეს, თურმე ზინას გამოუტანებია ბავშვებისთვის. მე არ ვიცოდი, არც უთქვია ზინას ჩემთვის არაფერი და მოკლედ ძალიან, ძალიან დიდი მადლობელი ვარ ზინა, უღრმესი მადლობა შენ. მერიდება, სიმართლე გითხრათ ძალიან, იმიტომ რომ სულ წუხდება. მართლა არ ვიცოდი, ზინაც მყავს მოწმე, რომც არ დაიჯეროთ, მართლა არ ვიცოდი, დღეს გავიგე პირველად, რომ რაღაც გამოატანა ბავშვებისთვის. გავხსნი თქვენთან ერთად. ვაიმე რას სჭირთ? საერთოდ ვერ რიგდებიან ერთად, საერთოდ ვერ ეწყობიან ესენი ერთმანეთს. ეს ბავშვები. აი ასე. ეს ის ზინა, ადა რომ გაიძახის ხოლმე. პაკეტებს რომ მოგიტანთ და გაჩვენებთ, ზინამ მიყიდაო. ფინეთიდან გამოაგზავნა ესენი ტკბილები. არა, ამას დავმალო და არა. ეს გახსნა. ზედა ტელევიზორს ვერ იყოფენ, ჩვენ 9 ტელევიზორი გვჭირდება. ყველას სათითაოდ უნდა. არ ვიცი. კამპუტი იქნება, მე მგონი. მე ამებს ამოვიღებ. ო, მაინც ახ, ეს პასხის და ნამცხრების თუნდაც ტორტებისთვის მოსართავადაც. ო, ძალიან, ძალიან დიდი მადლობა, ზინა. ვანილებია მივხვდი. ღმერთო! ეს. ეს ძალიან მომეწონა. აი. გოდერძი, გადი. ძალიან, ძალიან მომეწონა ესენი. ლიმონის სიროფი, ვანილით თუ რაღაცით, მოკლედ კექსებში გინდა ტორტებს აძლევს აი სასწაულ გემოს. ძალიან, ძალიან შემიყვარდა ეგ და უღრმესი მადლობა. დამაცადე, რო ამოვიღებ, ხო, ჩუპაჩუპები მოგცემ, დაიცა კიდე იმათვისაც. უღრმესი მადლობა, ზინა, მეორეც არის. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. ა ბიჭო, ჩუპაჩუპსები თქვენც. 1002, ერთი გეგას. მოდი. ერთი შენ, ორი ადას. ყოჩაღ ხე. ეს ამას ვინ გამოცემ? მამიკო. მამიკო. როგორ მე მგონი ადასთვის. დედა პირველად მოხდა, რომ ცეკვაზე მე ვიჯექი სკამზე. იქ არაა ბევრი დასაჯდომი და სულ ფეხზე ვდგევარ ხოლმე და გავუშვი ხელი და მერე გაჩვენებ. პირველად მოხდა, რომ ვიჯექი. ისე ცუდად ვიყავი. კარგად ხო ვთქვი? ზუსტად ადას ზომა იქნება. ნახეთ რა კაია. ზინა, უღრმესი მადლობა. აი შენ გამოგიგზავნა ზინა. დანას გავუშვი ხელი. ვაუ! შოკოლადი! შოკოლადი. გოდეს უყვარს, მეც მიყვარს. მე მიყვარს ეს კოკა. ყავა მე მგონი. ყავა მგონი ყავა არ ვიცი. კი. არ ვიცი. დაპრესილი ყოველთვის ყავა იყო და მე მგონი ყავა. გადა მამა! ეს ჩემია. მე მგონი ყავა. ის გოდესია გეგა. გამისკი. კარგი. გამისკი. კაი დედიკო, რა მნიშვნელობა აქვს? ჩემია მართლა. კაკაო. ჩემია. კაკაო. განე! ნახეთ. ჩემი შოკოლადია. მართლა? ხო. აბა შენ მალაკე. მაგარია. შოკოლადია? მოიცა. გასინჯა. კაკაო. ესეც ჩანდეს. ესენი ვაუ! ჩაიებია მე მგონი და ჯერ ერთი ჭამე. აა ეს ეს უმზირად არ იმის გოგრის ჩუმად მიეცი და ვერ მოხარ თავის საერთოდ მიეცი. აი აქ ჩავდოთ ესენი. ყველაფერი ხო და აგერ ესენი არის გოდე. ჩაიები. აგერ ეს ბანანის რაღაცა. ბანანი. პასტები. ყველა თითო წაღებაში უკან არ მოჰქონდა. ეს პასტები. ერთხელ მიქონდა და უკან არ მოუტანია საერთოდ. რამდენი გამომიგზავნა მაშინაც, რო გამომიგზავნა. გოდე წადი ეხა დედიკო. მოკლედ ესენი არის კიდე, ეს მეც მომეწონა, ძალიან გემრიელი იყო, მე მგონი მაშინაც გამოგვიგზავნა, რატომ მახსოვს ბანანის გემო. ეს მე მგონი როგორც M&M's-ები ისეთია. და აი შენ გენაცვალე ჩაიები. აი ესეც ხუთი. რა ბევრია რაღაცა. ნახეთ რამდენი ჩაიები გვაქვს. სულ ჩაია. სულ სხვადასხვა გემოთი. ყველა ჩაი. Green tea, ჩინა. მოკლედ მე მწვანე ჩაები მინდა მოგიდო. დანარჩენი შენ რო გიყვარს ჩაები. გეგა, I don't know what is this. მოკლედ ძინა უღრმესი მადლობა. ღმერთმა სიკეთით მილიონად დაგიბრუნოს უკან. კი მივწერე და ვუთხარი, მაგრამ იმდენი მოგცეს ღმერთმა, რომ გამომვლელს ურიგებდეს საჩუქრებს. უღრმესი მადლობა. მოკლედ მე ტოპი ხრის მაქვს, რაც მინდა. ისინი. მინდა მარწყვის ტორტი რომ მოვიტანეთ, ხო გახსოვთ მარწყვი რომ სულ შევჭამეთ. ხო და ეხლა ხო იქნება ივნისში არ იქნება? მაშინ გამოვაცხობ მარწყვის ტორტს. ხო და გაჩვენებთ რა თქმა უნდა რა გამოვა, მე მგონი ყავა. კი. ამის მად უღარავ ნახე აქ. იმ გოგოს უნდა გამოვართვა 30 ლარად ქონდა, არ იქნება ეხა ის კაი ხარისხი, მაგრამ მაინც არა აქვს მნიშვნელობა. ვიყიდი იმ მადუღარას. რკინის როა რაღაცა გაზზე რო დუღდება. შენ ტელეფონი გინდა? ყავა? ყავაა მე მგონი. დაპრესილი ყოველთვის ყავებია და მოკლედ კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა. სიკეთით დაგიბრუნოს ღმერთმა. მე თუ ვერა, მაგრამ იმედია ღმერთი მომცემს იმდენ საშუალებას, რომ მეც შევძლებ, რომ სიკეთეები დავაბრუნო უკან ყველასთვის. ყველასთან. ეხა ნახეთ, ეს არ ვიცი რა არის. მინდა რომ ვნახო. ის კაკაოა, ვაი, კევები. ნახე. ვაუ, კევები. მათხვი? მეგა. მათხვი? დაიცა ერთი სხვა ფერი, ერთი სხვა ფერი. ა. ოცე. ვერ დააყენებ მაგას და ჰა? გოდე, მოდი შენც მოგცე კევი. რა? კევი.